მე ესეთი არაფერი არ მენახია, იმიტომ რომ ლეკვი არის ჩვენთან დაბადებული. თვალები რო გაახილა, მერე დაინახეს, რომ უცრე მლიანდება თვალი. ჩავიხედეთ, გვეგონა რომ თვალის ბრალია და ნახეთ რა მოვიღეთ თვალიდან. სად იპოვა ამ პატარა ბავშვმა აი ესეთი ბალახის, რომელიც იყო ჩარჭობილი თვალში, მესამე ქურთუთუსში. ამოვიღეთ და ამოისუნთქა, მე მგონი მადლობელია. აი საიდან და თვალიც გაეხილა. თვალის ზომის ბალახი. საიდან შვილო, საიდან? მერე რაღაც იზავ, როცა სიარულს დაიწყებ. Вот აი ეს მიხარია ხოლმე, აი ესეთი პატარა მოძრაობით, როცა ესე ეს უშველი. დედა, აბა საიდან ეს გარ არ გადის ქუჩაში? ეს ქუჩაში ჯერ არ გადის. ხო შვილი? არა და ისეთი ბალახია აი ხოლმე ქითებში რო ერჭობა.